Valhalla do širok na zem. Mogu da, kako še je rebu zaljevcom dastova napraviti, dastovom sohom i dastovom do čamčine da mogu da kako mo zahljubat vam dastovos. A kao roba, vere ih seba, vera sodes, a vi si to cleši jama. Vera sodes, a vi si seba. Ja garbo uzarmate bezim hrivrom. Sočis mohavaturi kapitulanturi helše kurevi zade bi šemde. Rodesac man heli moacera. Abkhaze titan kartole bis gazeve baze. Ardin bas ukranono. Heli suplevi sohum ši šemokvalaze de romel es helše kureva pres horciel deba. A jes aris utite si ubedure basa kartološi da čven arda uše. Am mohavaturi kapitulanturi helše kurevi gakorciel deba. Heli sakartolo tekze dadgeba da kunda çakolosa akhade saygune. Ver moestrebian genşereptan garigebis şesrulebas. Romlis zalitats rusetis jari. Germanidan გამოყვანილი უნდა დასახლდეს სოხუმში, უნდა დასახლდეს შავი ზღვის სანაპიროზე და ქართველები აქედან უნდა გააძევონ. ამას ვერ ეგისტებიან ვერასოდეს, ვერ მოესწრებიან. აი ამ მიზნით წამოიწყეს ეს პროვოკაციული ომი. მოუმზადებლად ყოველგვარი შეზადების გარეშე, ყოველგვარი სტრატეგიის გარეშე, ყოველგვარი გეგმის გარეშე, ყოველგვარი მომარაგების გარეშე. განშლით ეს უამრავი ქართველი. განადგურეს შენი გენოფონდი და მიზანი კი თურმე ის ყოფილა, რომ ბოლოს აფხაზეთი უნდა დაეთმოთ და იქ შემოეყვანათ ჯარი, რომელიც გამოდის გერმანიიდან და იქ დაესახლებინათ. აი რა ყოფილა მიზანი თურმე, მეგობრებო. აი ამისთვის იბრძვის ეს მოღალატე, მაგრამ ვერ ეღირსება. თავისი თვალით ამას ვერ დაინახავს ვერც ეგ და ვერც ვისი სხვა მოღალატენი, რომლებიც დღეს შხამს ანთხევენ აი მოწამლული ტელევიზიიდან და ათასხვა სიცრუეს და სიბილტას აღწელებენ. ისინი პასუხს აგებენ ერის წინაშე და კანონის წინაშე უახლოეს ხანში.